ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც მოსარგებლია ეტლით, პირველ ინტერი არის კიბე. მე ისეთ ბინაში ვცხოვრობ, რომ ხრუშოვკა მესამე სართული ვიწრო კიბეა. ლიფტი არ მაქვს. ანუ საჭიროების სამაგრე მე ჩაყვანა რომ მომეწიოს მაგალითად ან ექიმთან, აი უბრალოდ რომ გავიდე ეზოში ხაერზე ვერ ვეხერხები ვერანაირად, რომ ნუ იქ თხოვ მეზობლებს, ნუ თუ ჩემი ბიჭები სახლში არიან, ჩემი ბიჭები ჩამიყვან, მაგრამ დილით სამსახურში მიდიან, მე 900-ზე რომ ჩამიყვანო და დამტოვონ იქ მე რაღაცნაირად, ხო, ნუ საერთო ჯამში მიწევსა ესე ჯდომა. შაბათკვირას ველოდები, როდის როცა შაბათკვირა მოდის, მაშინ ეგერ ჩემთვის ჩავდივარ ეზოში ხოლმე. ისეს თუ კაი მინდი შემხვდება. ჩემთვის საერთოდ როგორც თევზისთვის წყალი. ეხლა რო თქვა სახლში არ მაკლია ჰაერი, მაგრამ ეს უკვე ყოველ 8 წლის განმავლობაში ადამიანი როიჟდება. ნუ ახლა 8 წელიწადი ხორზივა, ნუ გავდივარ ხანდახან ბავშვები მოისლიან ჩემთვის, ჩავყავა რა მოვყავარ, მაგრამ ვატყო მე რო დავმძიმდი მაგათვის. Ну этот ერთადერთი გასართობი რა მაქვს მე, კომპიუტერი ეგარ ჩემი ქარეთ სამყაროსთან დამაკავშირებელი მეგობარი, ასე რომ ვთქვა. ხო. დანარჩენი რა, ტელევიზორი თუ რამე გაფუჭდება, ყველაფერი მწყობშია, ხო გესმით რა, საათიც მუშაობს, ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც ვწდები, ყველაფერს ვაკეთებ.